მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. 27/9-ის წინააღმდეგ. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო მერიაში მიმდინარე რეორგანიზაციის საკითხს მხარი დაუჭირა. ამ გადაწყვეტილებით 35 საჯარო პირი სამსახურის გარეშე დარჩა. Ასეთი რეორგანიზაციის გატარება და ხალხის სახლში გაშვება, როცა მეზობელ როცა მეგობარ ქვეყანაში ომია, ყველაფერი გაძვირებულია და უისიფული მარტო ჩემზე ავსაუბრებ ამ შემთხვევაში. იქნებ სხვა ჩემზე მეტი გაჭირებულია, იქნება სხვას ავადმყოფი ყავს, მოხუც იყავს. Მესამედ მივდივარ უკვე 2014 წელს, 2017 წელს და 2022 წელს. ამას ნამდვილად აგიტიხებ. Არც უკვე განთავისუფლებულმა საჯარო მოხელეებმა საკრებულოს დეპუტატებს მიმართეს და მათი განთავისუფლების მიზეზები იკითხეს. მათივე განმარტებით მერიაში რეორგანიზაცია არ მომხდარა და ადამიანები პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლეს. მოლოდინი მქონდა ის, რომ დადებითი გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული. მიუხედავად ჩემი მოწოდებისა და თხოვნისა დეპუტატების მიმართ არ გაითვალისწინეს, მაგრამ ვფიქრობ, რომ სამართალი უნდა დადეს და ყოველთვის ამ შენობაში არც თვითონ არ იქნებიან. ეს არ არის რეორგანიზაცია, ეს არის პირდაპირი, აი სახელი და გვარებით ამორჩევითი გათავისუფლება ნამდვილად, ეს არის ნამდვილად პოლიტიკური. ვადასტურებ ამას, რომ ეს უკვე დღეს, აი ამ საბოლოო დარწმუნდი, რომ ეს იყო პოლიტიკური და ეს არის ამორჩევითი გათავისუფლება. ამიტომ ვიბრძოლებ სამართლებრივად, კანონის ფარგლებში. ცხადია, ეს არის პოლიტიკური დევნა, პირდაპირ წმენდა, რეორგანიზაციასაც ვერ დავარქმევთ ამას. ანუ რეორგანიზაციის პირველი მიზანი არ არის ადამიანის ან თანამშრომლის განთავისუფლება, ეს არის თქვა, თუ რაღაცა ვერ მუშაობს მერია ან სტრუქტურა რომელიმე, იმის მორგება საჭიროებებს და აქ რეორგანიზაცია გამოყენებულია როგორც ადამიანების გასშვების შესაძლებლობა და ესე იგი ამის მისაფუძველს ჩვენ ვიცით, რომ თუ დოკუმენტებში ჩავიხედავთ, რაც არის მომზადებული მათ შორის პროექტები წარდგენილი და მთელი ეს პროცესი სამართლებრივი იმდენად არის დარღვეული, რომ აი აშკარად იკვეთება კონკრეტული პირობები, ვის გასაშვებად არის ეს თქვა მთელი პროცედურები ჩატარებული, შეგვიძლია სახელობითად დაასახელო ოდნავ გარკვეული ადამიანს კი. გარდა ამის არსებობს თქვა ჩვენ ინფორმაცია გვაქვს, ახლა მუშაობთ შენობაში და ინფორმაცია მიდის, მოდი, ზოგი პირადად მერ შეხვდა ზოგიერთი ადამიანი და იქიდან გამოტანილი თქვა ამბები და პოზიციები, ცხადია, რომ ეს სხვა მიზეზზე არ შეიძლება არსებობდეს და ვერც იქნება. თუ ავიღებ ძველ სტრუქტურას და ახალ სტრუქტურას შევადარებ, სხვა მიზეზის გამორიცხულება, გაძლიერება კი არა, პირიქით დასუსტება და აი ქაოსური სიტუაცია სრულიად მთელი რეორგანიზაციის პერიოდი. რეორგანიზაცია რეორგანიზაციის კეთება და სხვა არაფერი, მაშინ არაფერი აზრი არ აქვს. ოპტიმიზაცია არ არის. მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს, მარტო ამ საკითხებთან დაკავშირებით. თქვა, რამდენიმე ადამიანში ეუბნები, რომ შენ დასაქმში თავაზობ თანამდებობას ერთ, მეორეს არ თავაზობ თანამდებობას, რის საფუძველზე არ ჩატარებს. რა გადაწყვეტილებები გაქვს განათლებას ითვალისწინებ, პროფესიულ უნარებს ითვალისწინებ, ინტელექტუალისტები, რასი ხალისტები, მითხარ კონკრეტულად. რომელი განმდებლობა მისაბუთებს? აღნიშნულ რეფორმას სამართლებრივს უწოდებს მერის მოადგილე და ამბობს, რომ უწყებაში განხორციელებული რეფორმა კანონის ფარგლებს არ გასცნენია. დღეს საკრებულოს ხდომაზე დამტკიცდა რეფორმის მთლიანი პაკეტი, რომელიც გულისხმობდა სამსახურების დებულებების შეცვლილების შეტანას, ახალი დებულებების დამტკიცებას, ახალი სამსახურების და მისი სტრუქტურის დამტკიცებას და მის თანდევ, რა თქმა უნდა, საშტატო ნუსხის დამტკიცებასაც. პროცესი გარიმართა საჯარო სამსახურში საკანონის შესაბამისად და დათქმულ ვადებში, რა თქმა უნდა, გამოცემული იყო შესაბამისი ბრძანება სამუშაო ჯგუფით და ასე შემდეგ, რომელიც წარმოდგენილი იქნა საკრებულოს ხდომაზე. როგორც ნახეთ, საკრებულოს ხდომაზე ყველა დაინტერესებულ პირს მიეცა აზრის გამოთქმის საშუალება. მათ თავისი აზრის გამოთქმა შეეძლოთ, რა თქმა უნდა, კომისიებში და კომისიებში განხილვების დროსაც, თუმცა კომისიებში განხილვების დროს განსხვავებული მოსაზრება არ იყო წარმოდგენილი და არც წერილობითაც მიუღია მერიას მისგან, ვთქვათ, განსხვავებული მოსაზრება ან რეკომენდაცია და შენიშვნა. შესაბამისად, დღეს მიღებული იქნა გადაწყვეტილება დამტკიცდა ამით რეფორმის თქვა პირველი ეტაპი დასრულებულია და უკვე 2 მაისიდან აღნიშნულ დადგენილებებს შევაძალაში და გატარდება შესაბამისი სამართლებრივი ღონისძიებები. ეს არის მიმართული, რა თქმა უნდა,
ფუნქციონირების გაუმჯობესებისკენ და შესაბამისად მოხდება ასეთ მერის ახალი სტრუქტურით მუშაობის გაგრძელება. ხალბატონი ნარი აცხადებს, რომ სამართლებრივად იბრძოლებს და მარტო ხალბატონი ნარი არ არის. საბედნიეროდ დღეს ჩვენს ქვეყანაში ადამიანის უფლებები დაცულია, არსებობს სასამართლო და რა თქმა უნდა მათი უფლება ამ უფლებით ისარგებლონ და თუ მათი გადაწყვეტილება იქნება ისარგებლონ ამ უფლებით. შესაბამისად ჩვენ კანონმდებლობით ადგილის წესით იმოქმედებს მერია. მერიაში მიმდინარე რეორგანიზაციის საკითხს მხარი ოპოზიციის წარმომადგენლებმა არ დაუჭირეს. ხმაური და დაპირისპირება იყო ოზურგეთის საკრებულოს ხდომაზე, რომელიც მერიაში მიმდინარე რეორგანიზაციის თემას მოყვა. ჯერ სიტყვიერ, შემდეგ კი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა დღეს ოზურგეთის საკრებულოს ხდომა. ხმაური მას შემდეგ დაიწყო, როცა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი თათია ნიკოლაიშვილი ტრიბუნასთან მივიდა და მერიდან საჯარო მოხელეების დათხოვნა გააპროტესტა. მერიაში მიმდინარე რეორგანიზაციას კი ადამიანების პოლიტიკური ნიშნით დევნა უწოდა. ნიკოლაიშვილის გამოსვლის დროს ტრიბუნასთან ქართული ოცნების დეპუტატი ქეთევან ხომერი კი მივიდა და მას გირგულიანის რუსეთ-საქართველოს ომის ფოტოები უჩვენა და თქვა, რომ ომის პარტიას საუბრის და მით უფრო პრეტენზიების დაყენების უფლება არ აქვს. მოგვიანებით მდგომარეობას ხდომაზე უკიდურესად გამწვავდა. ნაციონალური მოძრაობის დეპუტატს თათია ნიკოლაიშვილს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა ქართული ოცნების დეპუტატმა გოჩა კილაძემ, რის შემდეგაც ფიზიკური შეხლა-შემოხლა დაიწყო. ადამიანის პოლიტიკური ნიშნით უშვებენ სამსახურიდან და ამ დროს მათი მერიის აიფების თანამშრომლები არიან ალტინფოში, გაერთიანებული და მათ შორის სამსახურებრივ სამუშაო დროს არიან ალტინფოში. მაშინ როდესაც გვეუბნებოდი, რომ ქართული ოცნების მერი კონკრეტულად სავარაუდოდ თვითონ უშუალოდ უჩერს მხარს ალტინფოს და ქართული ოცნების მერი და საერთოდ ხელისუფლების მერი არის ეს პარტია ალტინფო მხარდაჭერილი, ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ, როდესაც ვერ აიტანეს, რომ ისინი მათ მე რუსები და მოხალატები უწოდეს, როდესაც იქ მომდებოდი მე ჩემს სიკუთრის ადგილას მათი ერთ-ერთი დეპუტატის, ქართველის დეპუტატის მხრიდან და წამოვიდა ჩემს მიმართ უზრდელის უზრდელობის გამონაცხადი, მან მიხედა ეს დორბულმა მომზადა, რაც უკავშირდებოდა ჩემი მაისურის კარებას და ჩემი და ჩემი დაბადების მიმართ წამოვიდა კიდევ რო ნაციონალურ მოძრაობას არანაირი უფლება არ აქვს ჩვენ ქვეყანაში ვისაუბროს. ისინი არიან მუღალატეები, ჩვენი ქვეყნის ნტრები და ცდილობენ ისევ ჩვენი ქვეყანა ჩაითრიონ ომში. მათ უნდა ისევ ჩვენს ქვეყანაში იყოს ეს მდგომარეობა, მაგრამ მინდა ვუთხრა მათ, ვერ ეღირსებიან. ნიკამელია ვერ ეღირსები და ვერც ერთი მიშა ვერ ეღირსები ჩვენი ქვეყნის ომში ჩათრევას. მინდა იცოდეთ, რომ ჩვენს ქვეყანაში ყოველთვის იქნება სტაბილურობა და სიმშვიდე. ჩვენი ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს, რომ ჩვენ ქვეყანაში იყოს სტაბილურობა და ისინი ამისთვის ყველაფერს აკეთებენ. მამაზე შესვენება გამოცხადდა. ადგილზე მობილიზებული იყო პოლიცია. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი თვითმმართველობის საჯარო მოხელეებთან ევროკავშირის საქართველოს თანამშრომლობის საკითხებზე შეხვედრა გაიმართა. 60-ზე მეტ მონაწილეს და სამართლის დოქტორმა, კავკასიის უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ასოცირებულმა პროფესორმა, ასოციაცია ევროპის დროით თავმჯდომარემ ეკატერინე ქარდავამ ვრცლად ისაუბრა ევროპული ინტეგრაციის ამოცანებზე. ყურადღება გაამახვილა ევროკავშირის დახმარების პროექტებზე, ასოცირების შეთანხმებაზე, სავაჭრო-ეკონომიკურ სფეროში, იმ სარგებელზე, რომელიც საქართველომ ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო ხელშეკრულებით უნდა მიიღოს. საუბარი შეეხო ჩვენი ქვეყნის მიერ ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ წარდგენილი განაცხადის ისტორიულ მნიშვნელობას და იმ კრიტერიუმებსა და პროცედურებს, რომელიც უნდა გავიაროთ.
ამაწვის 3 მარტს საქართველოს გააკეთა განაცხადი ევროკავშირში. გაწევრებასთან დაკავშირებით ევროკავშირმა დაიწყო შეფასების პროცესი, ნიშნავს, რომ მოამზადა კითხვარი გამოუგზავნა საქართველოს. Pasuhi არის გასაცემი ამ კითხვაზე და ძალიან აქტუალური და უმნიშვნელოვანესი საკითხი არის დღეს მიმდინარე ძალიან ბევრი ვისაუბროთ კონდეს დიალოგი ევროკავშირზე ასოცირების შეთანხმების შესრულებაზე საქართველოს გაწევრების პერსპექტივებზე ამ მიზნით ევროკავშირისა და ნატოს საინფორმაციო ცენტრის ეგიდით დღეს ვიმყოფები თქვენთან ოზურგეთში. Შეხვედრას მოდერაცია გაუწია ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის გურის რეგიონული ბიუროს წარმომადგენელმა ირაკლი პაპავამ, რომელმაც ცენტრის საქმიანობასა და მიმდინარე პროექტების შესახებ ისაუბრა. Რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ორგანიზაცია პერმანენტულად ახორციელებს გავსი ხასიათის შეხვედრებს. Არის სამიზნე აუდიტორია, საკმაოდ ფართო არის, არის რა თქმა უნდა საჯარო მოხელეები, გვყავს ასევე ადგილობრივი მედიის წარმომადგენლები, არის ასევე მოსავლე ახალგაზრდობა, პედაგოგები, პროფესორები, არასამთავრობო სექტორი, მოკლედ სასულიერო პირები, დევნილი და საოკუპაციო ხაზთან ცხოვრები მოსახლეობა და მოკლედ საზოგადოების ფართო ფენები. Რა თქმა უნდა, მოგვეცა შესაძლებლობა მას შემდეგ, რაც პანდემიური სიტუაცია შედარებით გამოკეთდა ქვეყანაში, გადავსულიყავით ონლაინ რეჟიმიდან პირისპირ შეხვედრის ფორმატებში და უკვე ჩვენი საინფორმაციო ცენტრი უკვე აქტიურად იწყებს შეხვედრებს სხვადასხვა სეგმენტთან, სამიზნე აუდიტორიის სხვადასხვა სეგმენტთან საინფორმაციო ხასიათის კამპანიის მიზნით, წარმოების მიზნით და მოსახლეობის ინფორმირებულობის მიზნით ქვეყნის ევროინტეგრაციის საკითხებს. Შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ დაფინანსებული პროექტის დასავლური ინტეგრაციის შესახებ ინფორმირებულობისა და ქართულობის გაზრდა საქართველოს რეგიონებში ფარგლებში გამართა, რომელსაც საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან ერთად ახორციელებს. Ოზურგეთში ბოლო 24 საათში 274 ტესტირებული პირიდან COVID-19 5 ადამიანს დაუდასტურდა. Რაც შეეხება მთლიან სურათსულ ოზურგეთში კორონავირუსის 21659 შემთხვევაა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 28 ადამიანი. გამოჯამრთელდა 21525. გარდაიცვალა 96. 2022 წელს ოზურგეთს ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში უმცროს ჭაბუკთა შორის ორი საქართველოს ჩემპიონი ჰყავს. Ოზურგეთის მუნიციპალიტეტი ბერძნულ, რომაულ და თავისუფალ ჭიდაობაში 15 წლამდე ასაკის ჭაბუკთა შორის საქართველოს პირველობას მასპინძლობს. ჩემპიონატი ვახტანგ ბლაგიძის სახელობის სპორტის სასახლეში უშინ გაიხსნა და 1 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. პირველი ორი დღე ბერძნულ, რომაულ ჭიდაობას დაეთმოდა, შეჯიბრის ფინალური ბრძოლები დღეს გაიმართა. ოზურგეთიდან ჩემპიონის ტიტული ლუკა ფიფიამ და გიორგი როყვამ მოიპოვეს. ისინი გამარჯვებულები 52-57 წონით კატეგორიაში გახდნენ. Ძალიან ბედნიერი ვარ, მოვიგე მთლიანობაში 5 ჭი სხვატკა და მეხუთე ფინალი მოვიგე და დავიყავ პირველი ადგილზე. რაც შეეხება მეორე ადგილს, ლუკა კილაძემ, ერეკლე თავბერიძემ და ზურას სადრაძემ დაიკავეს, ხოლო ბრინჯაოს რეზი გუჯაბიძე და გიორგი თავბერიძე დასჯერდნენ. საქართველოს პირველობაზე გამარჯვებულები საგზურს ევროპის პირველობაზე საასპარეზოდ მიიღებენ. 2022 წლის ჩემპიონატი ტარდება ოზურგეთში, უმცროს ასაკშორის და წარმატებული სპორტსმენები პირველ ადგილზე გასულები გაემგზავრებიან ევროპის ჩემპიონატზე და მთელი საქართველო ღებულოს მონაწილეობა, მთელი საქართველო ყველა წერტილიდან არის ჩამოსული, წარმატებული სპორტსმენები, ყველა რაიონის გამარჯვებულები და რა ვიცი, წარმატება მინდა უსურვო ჩვენ სპორტსმენებს, ჩვენ მაყურებლებს, ჩვენ სტუმრებს და რა ვიცი, ვერტისკალობით ყველაფერი კარგად მიმდინარეობს და გამარჯვებულებს დაფიქსირდება. Sportul ღონისძიებას დედაქალაქიდან ჩამოსული სტუმრები, ჭიდაობის ფედერაციის წარმომადგენლები და ადგილობრივი ხელისუფლების წევრები დაესწრნენ. Ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრი არის, აქედან ჩამოყალიბდება საქართველოს ნაკრები სკოლის ასაკში, საიდანაც გაემგზავრებიან საერთაშორისო ტურნირებზე. Ძალიან დიდი მადლობა უნდა მოუხადო ადგილობრივ მუნიციპალიტეტს,
ძალიან ღირსეული შეჯიბრის ჩატარებისთვის. 250-ზე მეტი მონაწილე ყავს ამ ჩემპიონატს, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება საქართველოსთვის და უზბეკეთისთვის, მინდა წარმატებები ვისურვო მოასპარეზე სპორტსმენებს. ეს იქნება უკვე მათი საგზური ევროპის ჩემპიონატზე და დარწმუნებული ვარ, აქ შერჩეული ახალგაზრდები გასახელებელი საერთაშორისო მასშტაბით. დღეს ლანჩხუთში ევგრაფის შევარდნაძის სახელობის სტადიონზე ლიგა 3-ის მეოთხე ტურის მატჩი გაიმართა. ლანჩხუთის გურიამ ფოთის კოლხეთი ანგარიშით 2-1 დაამარცხა. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. გამარჯობა, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშეიძე მუშაობს. ამერიკა უკრაინას დამატებით 33 მილიარდი დოლარის ღირებულების დახმარებას გამოუყოფს და ფინანსების უდიდესი ნაწილი მოიცავს 20.4 მილიარდი დოლარის ღირებულების შეიარაღებას და სამხედრო დახმარებას 8.5 მილიარდ დოლარს პირდაპირი სახის მაკროეკონომიკურ ფინანსურ დახმარებას უკრაინის მთავრობისთვის და 3 მილიარდ ჰუმანიტარულ დახმარებას. ჩვენ ან უკრაინელ ხალხს უჭერთ მხარს, როცა ისინი საკუთარ ქვეყანას იცავენ. ამ დგავართ რუსების გვერდით, რომლებიც აგრძელებენ სისასტიკეს და აგრესიას უკრაინაში. ყოველი დღე უკრაინელები იხდიან ფას და ამ ბრძოლისთვის მათ მიერ გადახდილი ფასი მათი სიცოცხლეა. ჩვენ რუსეთს არ ვესხმით თავს, ჩვენ ვეხმარებით უკრაინას დაიცვას თავი რუსეთის აგრესიისგან. რუსეთი აგრესორია თუ და მაგრამ ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. რუსეთი აგრესორია, მსოფლიო მას პასუხი უნდა აგებინოს და ასეც მოიქცევა. ჩვენ ნახეთ, რომ ისინი ტოვებენ საკუთარი სისასტიკისა და ომის დანაშაულების შემძარავ მტკიცებულებებს ადგილებში, რომელთა გაკონტროლებასაც ცდილობენ და ვიდრე თავდასხმები და სისასტიკე გაგრძელდება, ჩვენ გავაგრძელებთ უკრაინისთვის სამხედრო დახმარების მიწოდებას. პრეზიდენტმა ბაიდენმა ასევე მიმართა კონგრესს, მიიღო ზომები, რათა აღმასრულებელ ხელისუფლებას მიეცე შესაძლებლობა, ჩამოართვას რუს ოლიგარქებს აქტივები და მიღებული თანხები უკრაინას გადასცეს. ნაბიჯები ამერიკის მცდელობის ნაწილია რუსეთს საფასური გადაახდევინოს უკრაინის წინააღმდეგ 24 თებერვალს ამოწყებული ომისთვის და დაეხმაროს კიევს ომით მიღებული ზარალის შემსუბუქებაში. გაეროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტერეში ამბობს, რომ ომში ყველაზე მაღალ ფასს მშვიდობიანი მოსახლეობა იხდის. გუტერეშმა ეს განცხადება უკრაინაში ვიზიტის დროს გააკეთა, მას შემდეგ რაც კიევის შემოგარენში რამდენიმე ადგილს ეწვია. მოგვიანებით ის ვოლოდომირ ზელენსკი შეხვდა. გაეროს გენერალური მდივანი ბორდიანკასა და ირპინს ასევე ბუჩას ეწვია, სადაც რუსმა ჯარისკაცებმა ასობით მშვიდობიანი მოსახლეობა დახვრიტეს, მოკლეს და აწამეს. მანამდე გუტერეშმა რუსეთს მოუწოდა ითანამშრომლოს მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოსთან. როდესაც ვსაუბრობთ ომის დანაშაულებზე, არ შეგვიძლია დავივიწყოთ, რომ ყველაზე უარესი დანაშაული თავად ომია, აცხადებს გუტერეში. უკრაინაში ჩასვლამდე გუტერეში მოსკოვში იმყოფებოდა, სადაც ის რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმირ პუტინს და საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი ლავროვს შეხვდა. შეხვედრების მთავარი განსახილველი საკითხი ჰუმანიტარული დერეფნები და მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაცია იყო. ექიმი ენტონი ფაუჩი ამბობს, რომ COVID-19 შეერთებულ შტატებში პანდემიის ფაზიდან გამოვიდა. იმის მიუხედავად, რომ კორონავირუსი კვლავ აგრძელებს ამერიკელთა ინფიცირებას, არის ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილობის შემთხვევებიც. შესაძლოა, რომ COVID-19 თანდათან ენდემური დაავადების სახეს იღებდეს. ამერიკის წამყვანმა ინფექციონისტმა აღნიშნული განცხადება ამერიკულ საზოგადოებრივ რადიოსთან, PBS-თან ინტერვიუში გააკეთა. ჩვენ აღარ გვაქვს დღეში 900,000 ახალი ინფექციის და 10,000 ჰოსპიტალიზაციის. თუ ათასობით სიკვდილობის მონაცემები. ამბობს ფაუჩი. მისი თქმით, ომიკრონის ვარიანტის ახალი ტალღის შემოტევის შემდეგ ახლა კორონავირუსის მონაცემები ამერიკაში გაცილებით დაბალია და შესაძლოა ეს იყოს ენდემურ დაავადებაში გადასვლის ფაზა. თუმცა მას მოგვიანებით ამ განცხადებასთან დაკავშირებით განმარტების გააკეთება მოუწია. ოთხშაბათს ვაშინგტონ პოსტთან კომენტარში ექიმი ფაუჩი ამბობს, მსოფლიოში ჯერ კიდევ პანდემია, ეს ეჭვგარეშია. ამის სხვაგვარი ინტერპრეტაცია შეუძლებელია. ჩვენ ჯერ კიდევ პანდემიაში ვართ, განაცხადა მან.
Martalia, America și Bolotweb și pandemii smonaceme mazam tristoeptan ședarebit nișnulom na diclo, tunca Bolokwirashi. Țina cu irastan ședarebit mai în soțta huti procentit moimata. Amastan jandatul specialist eps toali ucirot magali gaurcelebit camorceul la haluariantepse. Damat șesad zlotan hlebriskepse. Studia Washingtonia me Carlo Sharashenze var Amerikis khmisa da regional mauzgabelta alianzis ertoblevi proektis khilva qovel samushaudges regional mauzgabelta pirdapir eters shegizlet kvetsvet chvens webgurdze www.amerikis.com da shemoguertit facebookis instagramisa da twitteris ofitsialur gordebzets droebit. Ეს გახდა ჩემხალთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე კეთილი სურვილებით გემშვიდობებით. Კარგად ბრძანდებოდეთ.